სამთრე ჯავახეთის რეგიონში ახალციხეში ასპინძაში და ვალეში სტიქიისგან მიყენებული ზარალის აღრიცხვა მიმდინარეობს. სამხარეო ადმინისტრაციისა და მუნიციპალიტეტების კომისიებმა დღეს დილიდან დაიწყეს სოფლების შემოვლა და ზარალის აღრიცხვა. 19 ივლისის წვიმამდე სეტყვამ ახალციხის ასპინძის ვალესა და წალკის მოსახლეობას მნიშვნელოვანი ზარალი მიაყენა. მოსახლეობას დაუზიანდა სახლები, ტრანსპორტი, გაუნადგურდა ნათესები, დაიხოცა შინაური ფრინველი და პირუტყვი. ბოლო ინფორმაციით ახალციხიდან ჩემს კოლეგა მანუჩარ გოგოლაუს ჩავრთავთ და ის ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. ჩვენ მოგვიანებით დაუბრუნდებით პირდაპირ ჩართვას. ნულია დღესდღეობით. მანუჩარ, რა ვითარება ამ დროისთვის? ამ დროისთვის ახალციხეში სიტუაცია შეიძლება ითქვას უკვე სტაბილურია. შედარებით ამინდის შედარებით გაუმჯობესდა. უხელ მთელი ღამის განმავლობაში არანაირი ნალექი არ მოსულა უკვე. აქ დამთავრებულია გაწმენდითი სამუშაოები. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოусმინოთ ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგებელს გელა დემეტრაძეს, რომელიც პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვა. 18 ივლისს მომხდარმა სტიქიამ, 18 ივლისს საღამოს მომხდარმა სტიქიამ დააზიანა ახალციხის მუნიციპალიტეტიც. ზარალი მიიღო 19-მა სოფელმა ჩვენი მუნიციპალიტეტის და თვითონ ქალაქმა ახალციხემ. უკვე მეორე დღესვე ქალაქი გაწმენდილი იყო. ეს ნუ ხელობაში მაქვს სანიაყრი არხები, ეს სეთვისგან მიყენებული ეს ტოტები ფოთლებისგან და გადაადგილებაზე პრობლემა არ ყოფილა. რაც შეეხება ზარალს, ერთადი ზარალი ეს არის, ანუ ვისაც აზბესტის შიფერი თქონდა გადახურული სახლები, ისინი დაზიანდა ძალიან და სასოფლო სამეურნეო სავარგულები. ხოლო რაც შეეხება დაზარალებული სოფლის მოსახლეობას, როგორც გამგებელი აცხადებს, ადგილობრივ ბიზნესმენებთან უკვე მიცემულია შეკვეთა, რომელმაც უნდა შემოიტანონ ის ტექნიკური გადასაფური მასალა, რომელიც დაზარალებულ მოსახლეობას ჭირდება. რაც შეეხება ზარალს, უკვე სპეციალურმა კომისიამ დაითვალა ზარალი და მიმდინარეობს ამ დროისთვის მიმდინარეობს ზარალის დაჯამება, ხოლო როგორც აქ აცხადებენ, ადგილობრივ ხელისუფლებაში არც ერთი დაზარალებული მოსახლე დახმარების გარეშე არ დარჩება.